10 milioane sticii de zarele bultatuis miigeps tu ara khelisupleba bizina Ivanishulis dakhmarebas 10 milioane las ditkhav satsamartos mier mitsebul sabiujeto andarisze es aris politikuro da moraluri saktsieli da vaqroba im adamianebis bedit romlebits dghes gaqirobashi imqopebian ra daujda 55 tslis kakhel khalbatons prezidenttan shekhvadris mtsdeloba ori pironeba Damit cu gauci mei cargașans gauzali andi, ertert chelze ucvine kides, de ce magdis mancanashi. Simartle romasat sa acasut bhalo chori da neubnebian. Acha magdis? Baga ebodi de hamas mauarot, da bel gada ucet fater. Pirishim tchaura bi sirieli romeli samshobloshi darchani lojax veru kavshir deba. Gazi arari, deni arari, telefon arari, sachmeli arari. Damascus natil Bashar Asadi brunebs. Bizina Ivanishulis tiki dazarlebultatvis sakartvelos byudzhetshi 10 million lars ritskhavs. Zarali srulad datulis shemdeg ki kide upro meti tankhis gadakhtas apirebs. Ivanishuli atskhadebs rom zarali ramdejer miaghemateba im tankhas romlis gadakhtasats khelisupleba dazarlebuli mosakhleobistvis apirebs. Ivanishulis am gadatsqetilebas ukve moqva kitva ixtis tu ara bizina Ivanishuli dakisrebul jarimas. Otsnebashi ganmartavan imis gamo rom qvela sva gzis dakhmarebas khelisupleba amomrchevlis mosqidvat chatvlis bizina Ivanishuli dazarlebulta dakhmarebistvis jarimistvis მითითებულ საბანკო ანგარიშს იყენებს. ხელისუფლება რთული არჩევანის წინაშეა. შექმნილ ვითარებაში მე მივიღე გადაწყვეტილება და ამ ეტაპზე 10 მილიონ ლარს ვითხავ სასამართლოს მიერ მითითებულ საბიუჯეტო ანგარიშზე. ტიკით მიღებული ზარალის სრულად დაცვის შემდეგ სახელმწიფო ბიუჯეტში ამავე მექანიზმის გამოყენებით გადავრიცხავ იმდენ თანხას, რამდენიც საჭირო გახდება. Coaliția preșpicării განცხადები 10 milioane Ivanishvili იმ საბიუჯეტო ანგარიშზე გადარიცხავს, რომელზეც სასამართლოს დადგენილებით მას ჯარიმის თანხა უნდა ჩაერიცხა. Თუმცა კითხვაზე ნიშნავს თუ არა ეს ჯარიმის გადახდას კოალიციაში ასეთი პასუხი აქვს. Არა. Ბიზნა ივანიშვილი იყენებს ამ სამართლებრივ შესაძლებლობას მოსახლეობის დასახმარებლად. Politicuri amoraloba da gaqirvebuli mokhalakhebis bedit vaqroba. Ase upasukha khelisupleban koalitsia kartuli otsnebis lideris ganzkhadebas byudzhetshi 10 milionis gadarizqvis mzaobis shesakheb. Es aris politikuro da amoraluri saktsieli da vaqroba im adamianebis bedit romlebits dghes gaqirvebashi imqopebian da ratkma unda sakhmtsipo eset bunzel garigebashi monatsileobas ver miigebs. Ჩვენ ყველანი ვართ მოწმენი იმისა, თუ რა ძალისხმევას იყენებს სახელმწიფო იმისათვის, რომ დაძლიოს სტიქი შედეგები და თითოეული ჩვენი მოქალაქე დაუბრუნდეს ცხოვრების ჩვეულებრივ რეჟიმს. ბიზნა ივანიშვილი უკვე ხელისუფლებაშია. Ამ მოქმედებითაც დადასტურდა, რომ ის განსაზღვრავს ამ ქვეყანაში დღის წესრიგს. Mișa Saakashvili, care m-a gândit să-ți vadă acest strig. Trebuie să-ți vadă sama asta, exas, an, atas hutasi maximum la rita gehmarebit. Helis plebizgan gans hobi, dahmare baze, uar sara moben stiki, dazara lebulebi. Ahaci adgil obriobi, piclobelum sahm si posmir, data se buli, compensația sat marisi araris. Asi procentit la zara aldi, da, ti procentit la sat marisi, sunt sireti, ormoc stati procentit mai înțarm de da gehmarne. Race, heba imasro, radros opoziția, da poziția, Halki am avut până n-am două mari obișnăda. Căci o mare halki tăi sărce va tuiton găgete. Bizina Ivanishulis განცხადებაში იმაზე წარის საუბარი, რომ სტიქით მიღებული ზარალის დათვლის შემდეგ ის მზადარის მოსახლეობის დასახმარებლად ხარჯების სრულად გაწიოს. Dghes khelisuplebam dazarlebulebi randomime kategoriat daqo, magalitad matvis visats mosavali 100%-it gaunadgurda, kompensatsiis sakhit khelisuplebam 1500 lari daatesa, kholo isini vits mosavlis nakhivari dakarga mkholot 300-dan 500 laramde miigeben. Amit khelisuplebam faktobriva daghiara, rom soplis meornaobashi dasakmebuli glekhebis mteli tslis shromas daakhloobit 1000 lara dafasebs. Stikit miqenebuli zaralis odenoba jer dadgenili ar aris, tumtsa sakme aseolobit million lars ekheba. Datsarialebuli spetsfondebis pirobebshi martol პარტიას ბიუჯეტის სხვა ხარჯების კორექტირება მოუწევს. Არ არის გამორიცხული, რომ წინასწარ გაწერილი სოციალური და საგანმანათლებლო პროგრამები გადაიხედოს. Stikii shedegebis dadgenamde mtavroba dazaralebul mosakhleobas uke dapirebebs azlevs. Dakhmareba svadasxo sakhis ikneba. Sakhmelnitsipo kharjebit unda aghdges dazianebuli sakhlebi darigdes saqvebi produkti da 1 tslis vadit gadavades mosavlistvis aghebuli sesxi. Chven gvinda rom kartulma fermerema kartulma glekhema მის თავისი დიდი შრომა, ფული, აღებული კრედიტი ჩადეს
am nacotepsi, miuțet sașualeba, ca arzelor, sacutari sacrim, omorit le bizganolobași. Kasazgulia puladi kompensatsiis odenobats. Mosavlis dazianebis sami kategoriis mikhedvit mosakhleoba 509 da 1500 laramde dakhmarebas miigebs. Ara sakmaritsia, ratkmaunda kartsvebuli lekhisvis, mitometes akhali lekhisvis, es ari minimumi, magram tu eses ikneba, kho, eses tu ikneba, akhali lekhi mais umadur lekhi, magram sakmarisi ar ari, magram rasats ak tavazvomet, esets damakmaqopilebelia chventvis. Sarali didia da mis dasaparavat khelisuflebas saqiro tanqas byudzhetshi ezebs. Eleba 100 milionshi tsiqos gamokhatuli larshi zarali. Bunebrevia garkveuli fondebi da rezervebi tsarsebobs, aseve albat dragats mukhlebshi chanatsulebats ikneba autsilebeli. Gamotsilebis fonze khelisuflebis dapirebis archerat saqrebulos tsevrebisa da ekonomikis ekspertan nazrat. Ikhsenebe rom tbilisi momtsari tsqaldidobis shemdeg dgemde ver garkvies tu risapuzolze ganisazgura an rashi daikharja gamokopili 3 milioni dolari. Ადამიანები აი ამ წყალდობის შემდეგ დარჩნენ ფაქტობრივად საღელნი ადაქსე და ამ ხალხს დღემდე ხო ზოგადია რაღაც კომპენსაციის არაფერი არ მოუხდით. ციფრები, რომელზეც ახლა საუბრობს ხელისუფლება, რასაკვირველია, უფრო პიარ აქციის და საკმაყოფილებელი იქნება, ვიდრე რეალურად შველის მომტანი ამ დაზარალებული და გაჩანაგებული ადამიანებისათვის. Კახეთსა და სამცხე-ჯავახეთში ზარალის ზუსტო დონებას კომისია მომავალ კვირას დათვლის. მთავრობისთვის ჯერ კიდევ მოსაძიებელი თანხის დასამტკიცებლად პარლამენტი რიგარეში სესიაზე კიდევ ერთხელ შეიკრიბება. Stikhisgan dazaralebul kakhetshi avdgenti samushaobi amdromde mimdinareobs 1300 rezervisti da 10000-ze meti teknika mashvelebtan ertad adgilobrivebs ekhmareba. Dazaralebuli regionis dasakhmareblat kakhetshi tavdatsvis saministro sainjinro batalionits aris mobilizebuli. Kakhetshi amdromde rcheba tbilisis dasuptavebis samsakhuris droebit satskhorobel sakhlebs kakhetshi sakhurabis naslot polietilen safareben. Stikhis shedegat sartkhe isev shekhna alaverdis tazars dazianebulia erekle meori sasakhlets. Stikhiam kakhetshi alaverdis tazari daaziana. Sasulero pirebis informatsiit tsvimis shedegat orjer daitvora samonastro kompleksis mdebare territoria. Mvdel monazoni Iosebi ambobs rom 11 saukunis tazari stikhis kidev ert shetebas vegar gauzlebs. Stikhis shemdeg daitvora savargulebi monases mdebare territoria. Saputkre meurneoba kimeramdeje. Ეს პრობლემა სამონასტრო კომპლექსის მსგავსად მძიმე მდგომარეობაშია ათეულობით საცხოვრებელი სახლი. რამდენიმე მათგან სახურავის ნაცვლად დროებით პოლიეთილენი აფარია. დილდან მობილიზებულები არიან აქ შინაგან საქმეთა სამინისტროს ჯგუფები, რეზერვისტები გვეხმარებიან. არის ჯერ გადახურვა, რასაც ქვია პალატკების გადაჭიმა, რომ დროებით შევაჩეროთ წვიმა წყალი თუ რაიმე წამოვა. Პურის დეფიციტის გამო ადგილობრივი თონეები შეშაზე 24 საათიან რეჟიმში მუშაობს. კახელი მეპურეები ამბობენ, რომ თელოს ამ ხრივ საშიშროება არ ემუქრება. შეშაზე წვიმა 24 საათიანი გრაფიკით მუშაობს, არანაირი შეფერხება არ ემუქრება. კახეთის უმეტეს ნაწილს არ მიეწოდება ელექტროენერგია და ბუნებრივი აირი. წყლის სათაო ნაგებობაზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო შეფერხებულია წყლის მიწოდება. დასრულებული რაცი ყველაფერს ვაშურობთ და თანდათან მდგომარეობა წყნარდება. სინათლე არ არის, გაზი არ არის, წყალი არ არის. 24 საათის რეჟიმში მუშაობდნენ წყალმარაგების კომპანიის საავარიო ჯგუფები. პრობლემას ფაქტიურად უმოკლეს ვადაში, მოახერხეს ავარიის ლოკალიზება. ჩვენ ძუხელ შუაღამისას მორჩით სამუშაოებს. დაზარალებულ რეგიონში საქართველოს პრეზიდენტი დღესაც იმყოფებოდა. მიხეილ სააკაშვილმა ხელისუფლების წარმომადგენლებისგან გეგმები და ღონისძიებები მოისმინა, რომელსაც მთავრობა კახეთში ახორციელებს. უახლოეს ისტორიაში მე არ მახსენდება ამ მასშტაბის დახმარება არც ერთ სტიქიურ უბედურების დროს, არც ერთი მსგავსი გაჭირების დროს. კახელები ამბობენ, რომ ხელისუფლების გადაწყვეტილება კომპენსაციებთან დაკავშირებით აუცილებელი, თუმცა არასაკმარისია. დელეგატი არის ჩვენი საქართველოს მარანი და მე მგონი 1300 ლარი ეს არის რაღაც მიზერული ეს არის 100% არის ვენახიც განადგურებული, ატამიც, ვაშლიც, აღარაფერი აღარ აქვს. ესე იგი, ზარალი იმდენია, რომ 3000 ლარი მაინც უნდა ამეღო.
Ucrainelii alpinistebi ușpidan uco zugdici gadasuenes. Expertizis dasrule bishem deki mat Xedrebs Kievshi Batumis aeroportidan gadasueneben. Metxre arxis korespondentema 3500 metrze memorialuri dapa gadaiges, sadats qvela im alpinistis gvari amotvipuli, vinc ushpaze daiqba. Mat shoris arian 36 წლის წინ დაღუპული ჩეხი ალპინისტები, რომელთაც ხედრები რამდენიმე დღის წინ იპოვეს. Სამი ჩეხი მთასროლი ushpaze 1973 წელს დაიკარგა. Იდუმალი მთა ასე ეძახიან ushpas ალპინისტები, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე სახიფათო მწვერვალად ითვლება. ქართველებიდან ბოლოსი გზალქიქოძე და მერაბ ხაბაზი დაიღუპნენ. ცნობილი მთასროლები მწვერვალზე სამხრეთიდან 4710 მეტრზე ურთულესი კატეგორიის მიშლიავის მარშრუტიდან ავიდნენ. Ușbaze am memorial დაღუპული ucrainelim tasulelebis, Sasha Taranikisa da Dima Voloshinis sahelebits miemateba. Mati Xedrebi mestiidan zugdichivet prenit gadaasvenes. Mashvelebma ordvianit zebnis shemdeg daghupuli ucraineli alpinistebi ushbaze 3100 metris simaghleze ipoves. Miuchedavat imisa ro vertifenenis dasajdomi adgili ariqo, amitom mashvelebma tokebze dakidebuleba chaabes aghnishnuli gvami mitsvalebulebi da gadmoiqvanes mestis rayonshi. Amjamat gardasvlebi arian khalak zugdidis prozektorashi da shemdeg gadavasvenebt Tbilisi. Ucrainelim tasvelebim mtsvervalidan dashvebisas gadaichexnen. Rogorc ekspeditsiis gadarcheneli monatsile qveba da mtsavi bagiri mashin gatsqda rodesats alpinistebi mtsvervalisken Gabrielis marshrutat tsnobili gzit midiodnen. Я не знаю. Ar vitsi zusti mizezi tu rato moxta es. Chven mat ukan miuqvebodit da ar daminakhavs ra moxta. Adgilze amis garkveba sheudzlebeli iqo. Ucrainelim tasvelebis zebnisas mashvelebma me-20 saukunis 70-ian tslebshi daghupuli sami chekhim tasvelis tskhedarits aghmoachines. Chekhebi iqnen 73-shi tu 16-shi iqnen isini dakargulebi da tsels gamoshdam qinvaridan. Qinvar maiklo da tsels gamoshiden mardo. Marshruti romlis dafarvasats savaraudot rogorc chekhi aseve ukrainelim tasvelebis tsdilobden alpinistebistvis ert-ertis saintereso tumtsa mati ganzkhadebit arts tu is rtuli monakvetia misi ert-ert rtulad gadasalakhavi barieri 90 gradusiani dakanebis kldovani kedelia romelits 1937 cels gabriel khergianis jgupma kholo shemdeg 1962 cels shota mirianashvilma dalashkra martalian tlianobashi es marshruti tlianobashi vidakhi mis Nu, da, chloe, tot cum ați dat 3%. Raime, serios, un tehnic, un sistem de sartar, mă adgem, mă gram. Tavi sta vad, kako le va marșuti sa, am pasadze, ușpis, sapsat, ușpis, pasadze. Zalion, tuli, ასეთ კოთ ამოცანაი იყო. უშპის კალთები მრავალი ალპინისტისთვის გამხდარა საბედის წერო. 2005 წელს სწორედ უშპაზე დაიღუპნენ ცნობილი ქართველი ალპინისტები ზალქიქოძე და მერაბ ხაბაზი 1945 წლიდან უშპაზე სულ 13 ქართველი მთასვლელია გარდაცვლილი. Bashar Asadis regimis sisastikaze me-9 arxs Tbilisi mtskhovrebis sirieli esaubreba. Dzima Ashraf Said Bakuri 2 tselia Tbilisis ert-ert gareobanshi tskhovrobs. Sirieli Saidi qolaze metat sakutar ojakhze dardobs, romelis Damaskoshi datova da ukve erti kvira aver ukavshirdeba. Bolo satelefono saubris shemdeg Ubani Damaskoshi sadats Tbiliseli sirielis ojakhi tskhovrobs daibomba. Ashraf Saidis 10 shvilidan 2 Bashar Asadis regimis tsinaamdegi bzvis. Siriis armiis tadarigis ofitseri ambobs, rom Asadi qovoldghurat 1000-obit mshvidobian mokhalakhes klavs da ar gam მოიცავს რომ მან მართლობის ბოლო დღეებში ქიმიური იარაღიც გამოიყენოს. 50 წლის დიმა აშრაფ საიდ ბაკური ოჯახ დამასკოში კვირაზე მეტია ვერ უკავშირდება. სირიაში სატელეფონო და ინტერნეტ კავშირი ფაქტობრივად არ არსებობს. ბოლო სატელეფონო საუბრის შემდეგ მისი ოჯახის საცხოვრებელი ასადის არტილერიამ დაბომბა. დღეს უკვე ინფორმაციის მიღების ერთადერთი წყარო სატელიტური თებშია. ტელეფონ არ არის. ინტერნეტ კათიშური სირია საერთოდ. ჩემო გარგო ახლა გაზი არ არის, დენი არ არის, ტელეფონი არ არის, საჭმელი არ არის. რა კიდე, არაფერი სირია დარჩული. დიმას ათიშვილიდან 2 ნათესავებთან ერთად ასადის რეჟიმის წინააღმდეგ მთებში იბრძვის. ამბობს, რომ სამხედრო მოქმედებების დასრულების შემდეგ ბაშარ ალ-ასადი მუამარ კადაფის ხვედრს გაიზიარებს. აქეთ იქნება. თავის მაკაცი მუამარ კაზაფი. Saddam Hussein. ეს ხალხი სად იქნება, ეს ეკეთი იქნება. აშრაფ საიდ ბაკური იხსენებს, რომ ბაშარ ასადის მმართველობის პერიოდში 100,000 უდანაშაულო სირიელი დაიღუპა. სამხედრო მოქმედებების დასრულების შემდეგ კი ფიქრობს, რომ მსხვერპლის რაოდენობა 70,000-ს გადააჭარბებს. მორჩა ასადი ანკინდა გაიგე, ასადი მორჩა. სოტა დარჩული ჰაირი, სოტა. ეს სოტა მალი მორჩება, ეს შეიძლება. ან მოსკა. არჩადი შეგნი
Iran, sota stop, asedi naqdi estveshi murchiba. Dimashrab Said Bakuri qovldgivrat samshoblodan qarqtsnobs elis. Ambobsom Siriashi tsasla da brzolebshi monatsileoba ramdenjer meitkhova tumsa. Datisaobma sakartveloshi darchena da iaraghisa da produktis shesadenat pulis gagzavnas tkhoves. Conocurăm 1900 de ani, mosmena aseve, șegizlia radio, ținobze, FM, otmos, da, trameti. Politicuri devină grzel de ba, olimpiuri, campionist, da, cartuli, ținobis, majoritar, obis, candidat, șota, habaralis, mișuli, bizis, candidat, da, sahele, bișem de carlis, porscolis, directoris, moadilis, tam de obidanga, tau, supres, tumca, mașem de craz, metri, arhma, carlis, gamgebos, habaralis, samsa, hurdanga, tau, supres, bișes, habșek, it, hoda, usomas, od suci, daurek, este samsa, hurși, agad, gines. Șota, habarali, atradar, samsa, hurdanga, tau, supres, ba, misir, zal, sa, ce, mukrebaromelis, carlis, sajero, Scolis pedagogia. Deputatobis candidatobis ojehebs sva regionebshi tsavitsroben samsakhurdan kartuli otsnobis onis rayonis majoritarobis kandidatis meoglets gaatavisufles romelis prezidentis administratsiashi mushaobda. Olimpiuri championi Shota Khabarelis Mishvili Mirza Khabareli 4 arxse gasuli informatsiis shemdeg samsakhurshi agadgines. Ვერ ხვდები რა მოტივით, რის გამო შეიცვალა ეს ყველაფერი, მაგრამ მითხრა საკლავო ახალ განთავისუფლებული სამსახურიდან და დაკვირვებული დავჭი, მეტი არაფერი შემიძლია თქვა. არავითარი ინფორმაცია არ გამაჩინა, იმიტომ რომ იცით რომ ეგ არის IP დამოუკიდებელი ორგანიზაცია. Ართული ოცნების კრწანისის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი შოთა ხაბარელი ამბობს, რომ სამსახურიდან გათავისუფლება მის რძალსაც ემუქრება, რომელიც ქარელის საჯარო სკოლის მასწავლებელია. Მომივიდა ცნობა, რომ არის საშუალება, რომ ჩემი რძალის განათავისუფლება, მისი მირზას დედა, ის არის მასწავლებელი რაიონში და აი ესე მიმდინარეობს არამარტო ჩემს ახლობლებზე, მთლიანად ჩვენ მხარდამჭერებზე ზეწოლა. ხაბარელის გარდა გუშინვე სამსახურიდან გაათავისუფლეს ქართული ოცნების ონის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატის თემურ ჯაფარიძის მეუღლე მზია მარკოიშვილი, რომელიც პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მუშაობდა. როგორც კი მე წარმოადგენს ონის მაჟორიტარი დეპუტატის კანდიდატობაზე, მეორე დღეში მეუღლე განთავისუფლეს ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ამბობენ, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ პოლიტიკური ნიშნით სამსახურიდან ძალიან ბევრი ადამიანი გაათავისუფლეს და უწყებათა შორის კომისიას რეაგირებისკენ მოუწოდებენ. ფიქსირდება შემთხვევები, როდესაც ადამიანები თავისუფლდებიან სამსახურებიდან და როგორც ისინი ჩვენთან საუბარში აცხადებენ, მათი განთავისუფლების სავარაუდო მიზეზი ეს არის პოლიტიკური ნიშნით განთავისუფლება. ეს ფაქტი ჩვენთვის უცნობია, ჩვენ გამოვეცით რეკომენდაცია ამ საკითხთან დაკავშირებით შემცირდა შემცირებები საჯარო დაწესებულებებში ამ კონკრეტულ ფაქტში სწავლის. Ușurăbii săpțiți sunt devenit moartele, ala să se nepsăm politicuri nișnite, dar mai ne visăm să xuridan găsuba, că anunț dăsjadic medeba. Sărbători săxrăbi sărțiunom biznit xarjo angarișii am săxlt o David Gresare samtara organizației am sărteșorșo gamțiroalba săcartolam dar moartgina. Angarișis mi-a detoriatas tormetit le sărbători po bugjet is analiz maicuenarom. Martoli partii smir sărbători po pinașebi sărțiunot gamoqene baxte beirkuvarom. Asti tipis xarjo bi studenta saza pulo dasakme bi programas. Profesiuli gantle bi atas lariani vouchere bi darige baste pensie bi 25% ianzrdastan aris de acavșrebuli angarișii aseve naxene bi anagliași studenta zaqanats. Transparency International is mir chatarebul maklevam martveli partiis mir byudjetidan saarchonot motivirebuli kharjvis shemtkhovebi gamoavlina. Sabyudjeto saxsrebis gamoqeneba shesadloa moxtes studentta dasakmebis sazapkhulo programashi, ristvisat 12 million 500 000 laria gamoqopili. Sportisa da akhalgazardobis sakmeta saministros byudjeti maisis tsrulebit 18.4% aris gazardili, romelshits anakliashi 80 000 studentis dasveneba chedis. Აღინიშნება ასევე მევენახეობა მეღვინეობის დაფინანსების 309%-ით გაზრდა, რომელიც ჯამში 31 მილიონ 700 000 ლარს შეადგენს. გასულ წელს კი ეს რიცხვი 7 მილიონ 700 000 ლარს არ აღემატებოდა. Transparency International-ის წარმომადგენელთა განცხადებით, ხელისუფლების მიერ კონკრეტულ ღონისძიებებზე გაწეული ხარჯი მოახლოებულ არჩევნებს უკავშირდება. ამგვარი ცვლილებები ჩვენ გვაფიქრებინებს იმას, რომ ბიუჯეტის გამოყენება ხდება საარჩევნო მიზნებისთვის და ეს მომგებიანია მხოლოდ ერთი პარტიისთვის, იმ პარტიისთვის, რომელიც ხელისუფლებაში იმყოფება. შეიძლება ჩაითვალოს, რომ არის წინა საარჩევნოდ გახარჯული თანხა და ინიცირებული პროგრამა და ეს ნამდვილად არ არის მიზანშეწონილი, რადგანაც ამ შემთხვევაში ოპონენტი პარტიები არაკონკურენტულ მდგომარეობაში ვარდებიან. Plei
მიღების შედეგებს გაეცან ხელისუფლების წარმომადგენლებით, თუმცა მათი განცხადებით ზოგიერთ პროგრამაში დანახარჯის კვლევა ზუსტ სურათს არ ასახავს. 229 მილიონით იყოს და მაისის თვეში ბიუჯეტის, საქედან გამომდინარე ეს ვერ ჩაითვლება საარჩევნო მიზნად. ჩვენ მზად ვართ, ჩვენი შენიშვნები მივაწოდოთ საერთაშორისო გამჭვირვალეობას და შევისწავლოთ ყველა ის ფაქტი, რომელიც მათ დღეს წარმოადგენს. მოქმედმა ხელისუფლებამ თავი უნდა შეიკავოს და მაქსიმალურად ეცადოს, რომ თავი შეიკავოს ასეთი კამპანიური ღონისძიებების და თანაც ასეთი ძვირადღირებული კამპანიური ღონისძიებების ბიუჯეტიდან დაფინანსებისგან, სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსებისგან და მეორეს უფრო მაქსიმალურად ეცადოს, რომ ხარჯვა სახელმწიფო ბიუჯეტიდან ხარჯვა იყოს შორსმიმავალ ეფექტზე, რეალურ ეფექტზე გათვლილი. კვლევაში მოხვდა ასევე პროფესიული განათლების 1000 ლარიანი ვაუჩერების დარიგება სოციალურად დაუცველი სტუდენტებისათვის, პენსიის 25%-იანი ზრდა და დაზღვევის სახელმწიფო პროგრამის 100%-ზე მეტით გაფართოება. გადახედავს უარა დედაქალაქის მთავრობა წინა საარჩევნო საგადასახადო პოლიტიკას მართველი გუნდის წევრები აცხადებ, რომ შესაძლოა დასუფთავების გადასახადი არა დახარჯული ელექტროენერგიის, არამედ ბინის ფართის მიხედვით განისაზღვროს. ჯერ მხოლოდ იდეის დონეზე არსებულ ინიციატივას წინა საარჩევნო ნაბიჯად აფასებენ. ოპოზიციაში მოსახლეობა კი ამბობს, რომ მორიგი ცვლება ისედაც მწირ საოჯახო ბიუჯეტს არ დაეხმარება პირიქით, შესაძლოა ახალი რეგულაციით მათ დღეს არსებულ გადასახადზე მეტის გადახდა მოუწიოთ. ელექტროენერგიისა და დასუფთავების გადასახადის შესაძლო გამიჯნვის შესახებ განცხადება საკრებულოს წევრმა კოკე იონათამიშვილმა რადიო კომერსანტთან გააკეთა. გადასახადის დაწესების ამ სქემას თავდაპირველად მოსახლეობას გავაცნობთ და თუ შევთანხმდებით პროექტზე, რომელიც ბიუჯეტს არ დააზარალებს და მოქალაქეებისთვისაც მისაღები იქნება, საკრებულო მზადა ამის განსახილველად. ინიციატივის ავტორთან დაკავშირება დღეს შეუძლებელი აღმოჩნდა. თვითმართველ ორგანოში კი ამბობენ, რომ ასეთი ინიციატივა საკრებულოში ჯერ არ დარეგისტრირებულა. ინფორმაცია სატარიფო პოლიტიკის შესაძლო ცვლილებაზე არ დედაქალაქის მერიაში აქვთ. საკრებულოს ოპოზიციონერი წევრები ტარიფების გაცალკევების იდეას მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებს უკავშირებენ. ხომარ დავდგები ჩვენ ფაქტის წინაშე უკვე არჩევნების შემდგომ და ხომარ გვიყოს ასევე მოძრაობა, რომ ახლა ეს უფრო წამგებიანი მოსახლეობის დაუბრუნდეთ ისევ ძველ ასე ვთქვათ ფორმულას გადასახადების აკრეფის. ეს ერთი და მეორე, ჩვენ გვჭირდება ძალიან მყარი დასაბუთება, მაშინ რა თქმა უნდა ფინანსური თვალსაზრისით დასაბუთება იმისა, რომ ახალი ალტერნატივა და შემოთავაზება, რომელიც კვადრატულობის მიხედვით გადასახადის დაწესებას გულისხმობს, იქნება უფრო იაფი მოსახლეობისთვის, ვიდრე ერთიანი ქვისით გადახდილი კომუნალური გადასახადი. ეხლა რა გონიათ არჩევნების წინ ამას რო შეცვლიან, თბილისელები მადლობას ეტყვიან და იფიქრებენ, რომ კოკის გაუნათდა ან მამუკა ახვლედიანი ბოდიშს მოხდის თბილისელებს, ან იმპულს უკან დაუბრუნებენ, რომელიც უკანონოდ გამოძანეს ამ ხნის განმავლობაში. ეს ხო ძალიან სასაცილოა. მე მესმის, რომ ეს განწერილის მოქმედება, მათ იციან, რომ თბილისი პირწმინდად წაგებული აქვს და ეხლა რაღაცას ცდილობენ, მაგრამ ესეთი აფასიანი ტრუკები არ შეხვდით. ის, რომ დასუფთავების გადასახადი შესაძლოა არა გახარჯული ელექტროენერგიის, არამედ ბინის ფართის მიხედვით განისაზღვროს, მიუღებელია თბილისის მცხოვრებლებისთვის. ის გავეყარე უის არა რა გითხრათ ახლა ყველაზე უსტე გავადასხა. ამას არ მოყვება, მაინც და მაინც ხელსაყრელი, ისე ჩვენთვის ძვირი იქნება. მე შეიძლება ძალიან დიდი სახლი მქონდეს და ერთი ადამიანი ვცხოვრობდე და ხა ამდენს რას ვიზამ. 2011 წელს დასუფთავებისა და ელექტროენერგიის გადასახადების ერთმანეთზე მიბმამ თბილისში უკმაყოფილება გამოიწვია. ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის მიერ ჩატარებული ბოლოკვლევის თანახმად, საკრებულოს ამ გადაწყვეტილებას გამოკითხულთა 76% უარყოფითად ხვდება. სესტაფონში დღეს ფეროშენადნობთა ქარხნის მუშები გაიფისნენ. ჯორჯო მანგანესის 7-ამდე მუშამ გაფიცვა მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც ხელფასის გაზრდის 4-თვიანი ლოდინი უშედეგო აღმოჩნდა. საწარმოს ადმინისტრაციული შენობის წინ საპროტესტო აქცია დღეს დილიდანვე დაიწყო. მუშები აცხადებდნენ, რომ საწარმოს ხელმძღვანელობის მიმართ წაყენებული მოთხოვნების დაკმაყოფილებამდე არ დაიშლებოდნენ, თუმცა დღის ბოლოს მათი ნაწილი შეთავაზებას დათანხმდა. ჯორჯიან მანგანეზის მუშები საწარმოს ხელმძღვანელობისგან ანაზღაურების 50%-ით გაზრდას და შრომის პირობების გაუმჯობესებას მოითხოვენ. რამდენიმე საათიანი ლოდინის შემდეგ აქციის მონაწილეებს საწარმოს ერთ-ერთი მფლობელი რაულ ფიფია შეხვდა და ანაზღაურების 35%-ით გაზრდას, ასევე 10%-იან პრემიებს დაპირდა. ბოლო ამოვიდა, ხალხის ფიალა აივსო, გადმოდინდა და შედეგიც ეგ არის. მომადევას ვითხოვთ, 50%-ს ამბად მილიონების შემოარყვებით, მილიარდები და მილიონები, ჩვენ ვითხოვთ ზაზღალე ხალხი ასო და ტელეგრამი გულმეძო, მე ვიდოს ლუბოი, მე მივცე იმ ხელფას დედი დღე იმუშოს პროსობა, არ იცინ, არ შემოდიან, რა ხდება გულმეძე, რა არის იქ. მე მგონია, რომ მე მივახციე ამ შეთანხმებას, რომ გაგიზარდოთ 35%-ით გაიზარდოს ხელფასები. ეს პრემია? პრემია 10%. მომისმინეთ ბიჭებო, დაფიქრდით რა. იმიტომ რომ ეს არ არის ცოტა.
Acțiile monatilei bisum răvleșe obișnuit chelpasis au stat 15% gazdei ștătăvaze ba miu rebeli amocinda. Să premiu 10% ani dinamat este apirebam că isinik ideu prometat ca agiziana. Mușe bis azrit 100 moși premialuri sisteme gada sahedia. Datele laterale gazo gada te zvâgă 15% cu 30% premiai. Acțiile monatilei au smoguit nebit coaliția cartului osne biserșterte lideri Guba Sanik își așeau urtă. Mizgamoșe nazesta ponisat gilobrumim taurobis randenimet euris gahezia neba mahua. Agresia s-ar zesta ponis amhedro comisari Valeri Telia Malavda. Ghizbolostuiz gapitsule mushebis natili satsarmos khemzvanelobis shetavazebas datakhmda. Danarchenebi ki saprotesto aktsiis gagrdzelebas apireben. Სახელმწიფო დანამატების სახელმწიფო მოხელეებს მიმდინარე წელს ბათუმის მერიამ პრემიის სახით 649000 ლარი გასცა. ყველაზე დიდი თანხა ქალაქის მერმა რობერტ ჩხაიძემ მიიღო, მას 5 თვის განმავლობაში პრემიის სახით 8000 ლარი დაერიცხა. ქალაქის მერის ხელფასი თვეში 2750 ლარს შეადგენს, ყოველთვიური პრემია კი 500 ლარით განისაზღვრება. თუმცა მარტსა და მაისში მერის პრემიამ ხელფასის 150% შეადგინა. მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელთან ერთად სოლიდურ პრემიებს მისი მოადგილეები და ადმინისტრაციის უფროსიც იღებენ. Batumis meris samoadgiles soliduri premia qoveltviurad eritsxeba. Municipalitatis khelmzvanelis moadgilem David Samnidzem, romlis khelpasi 2050 laria, 5 tvis ganmavlobashi premiis sakhit 5000 laramde miigo. Chxaidzis kidev ertma moadgilem David Lekveishulme 6835 lari. Batumis meris mesame moadgiles Cemal Ananidzes ki 5 tvis ganmavlobashi 7000 laramde daeritsxa. Ჯამში მოადგილების პრემიამ 19000 ლარს მიაღწია. მერის ადმინისტრაციის უფროსის გელა მახარაძის ხელფასი 1650 ლარია. პრემიამ კი 5 თვის განმავლობაში 7425 ლარი შეადგინა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში მიიჩნევენ, რომ პრემიების დარიცხვის მიზეზი შესაძლოა ნაციონალურ მოძრაობაში შემწირველების რაოდენობის გაზრდა იყოს და გამორიცხული არც ისაა, რომ ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა პრემიები წინასაარჩევნოდ კიდევ გაზარდოს. Გვაინტერესებს უკვე ინფორმაცია გქონდეს რა თანხები აქვთ ამ ადამიანებს, რომ ჩვენ თვითონ დავსვათ კითხვები. Ხომ არ არის ამადგან რომელიმე თუ აღმართა შემოწირვალი, ხომ არ არის ეს სახელმწიფო ბიუჯეტიდან პარტიაში გადასული თანხა. პრემიების გაზრდას თანამდებობის ბოროტად გამოყენება დაფასებს საკრებულოს წევრი ქრისტიან დემოკრატი ნაძი ქობულაძე. Მიუხედავად იმისა, რომ კანონი არ გრძელავს საკუთარი თავისთვისაც კი პრემიის დანიშნვას, მე ვერ წარმომიდგენი, რატომ შეიძლება ასე ზედ მეტად დადებითად შეაფასო საკუთარი მუშაობა და საკუთარ თავს ყოველთვეში ასობით ლარი პრემია დაურიცხო. ბათუმის მერიაში გაზრდილ პრემიებზე კომენტარს არ აკეთებენ. ბათუმის მუნიციპალიტეტმა გასულ წელს პრემიის სახით 414 ადამიანზე 1000 ლარზე მეტი გასცა. ამ თანხიდან 80000 ლარამდე მერმა, მისმა სამმა მოადგილემ და ადმინისტრაციის უფროსმა მიიღეს. 13 ბავში დამწვარბინაში და მარტოხელა დედა, რომელსაც შვილებისათვის ყოველდღიური საკვები უფასო სასადილოდან მოაქვს. ქეთინო გოლიაძე, მისი 12 შვილი და 1 შვილიშვილი განათლებისა და სახელმწიფო შემწეობის გარეშე უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობენ და სახელმწიფოსაგან შეწყვეტილი დახმარების დანიშნვას დღემდე ელოდებიან. წასასვლელი არსად არ არის და უბრალოდ გზა მეტი არ არის. 37 წლის ქეთინო გოლიაძე დამწვარბინაში 12 შვილსა და 1 შვილიშვილთან ერთად ცხოვრობს. Როგორც თავად ყვება, მშობლების დანატოვარ ბინას ხანძარი გაუმართავი ელექტროგაყვანილობის გამო გაუჩნდა. არაფერზე საერთოდ. სრულიად არაფერზე, თუ გავალმე და ან ვიღაცას და რაღაცას დავალაგებ, აი ეს მომენტი, თორემ ისე არაფერი. ქეთინო გოლიაძე ძმის კუთვნილ ბინაში საცხოვრებლად მას შემდეგ გადავიდა, რაც საკუთარი ფართი თაღლითების გამო დაკარგა. ბინის დაკარგვის შემდეგ გოლიაძეებს სოციალური დახმარებაც შეუწყვიტეს. შემწეობის აღდგენას ოჯახს ორი თვის წინ დაპირდნენ, თუმცა კუთვნილი თანხა დღემდე არ მიუღიათ. 9 სექტემბრამდე კარტას ვერ აიღებთ და 20 სექტემბრამდე თანხას ვერ აიღებთო. იმიტომ რომ კარტა იქნება მზად 9 სექტემბრისთვისო და არ ვიცი, ნუ თუ ორი თვე შეჭირდება კარტის დამზადებას, 100 არისო ამისი დროო და ამაზე ადრე არ შეგვიძლია. უსახსრობის გამო ბავშვებმა სკოლაში სიარულით შეწყვიტეს. წელიწადი გაუჩნდათ ბავშვებს და იმიტომ რომ არ ქონდა საშუალება ფიზიკურად. წიგნები შეჭირდება, სოციალურად საშეწყვეტილი გაქვს, წიგნებს არავინ არ გაძლევს. ახლა დაგირიგებთ, იმიტომ რომ მოგვანიჯეს, მაგრამ 20 სექტემბრამდე თუ თანხა არ დაირიცხება, რაღაც ხომ უნდა ბავშვებს უყიდო, ეს ახო ვერ წაიყვან სკოლაში. ყოველ დღე დადიან სასადილოში. იქ აძლიან საჭმას და მოაქვთ შემდეგ სახლში.
Han supia, han borshi. Nu puri mu aqtunat, kha qopni cheilbar, mara ert saqmelze eqopat, nu ert 24 shejamun bavshobi. Ori telia es bavshobi. Dadian sistematurat da mi aqt qovdre gaqutubi tavian statigi. Zogi aqchams, zogistus piaqt. Ketino Goliadzes finansurat arts qopili kmari ekhmareba. 14 suliani ojexi jerjerobit kerzo dakhmarebebis da sakhamtsipo shemtseobis imedit arsebobs. Raguatu Hepsta Ugana Nobai Saris Tela Elikalbaton is Pasuhisak, Ashus Ramat, President Simatle Ayuni Dangad Mostahas, Juana Rad Mosahloba, President and Miahlo Baswera Herhebs. Nahe Trans Reportashi, Isadamian, Biron Bizer, Helmain Chet, Sadden, Michel Sakashut and Shehodrasta, Simart Pismazaris to Saskatra Daisagen. Dressesini Pikroberam Temis, Extuani Patim Robisa, the Gata Sebisgamuar, Ris President is to Simart Listma. Anaklesi Sastikat Natsemi Samus, the Ex Listina Rabulaze, Rustavshi Exitit Patim Roba Michli Samus Dot. Tengis Gogolaze, the Tel of Shigata Sabuli Ormos, the Tutmet is Mary Margarita Shuli. Mankana Chacherda Chemtan Tetri Peris Mankana, Nomrit Huta Samusa Shvidi Ori Pironeba Damitsko, Gauch, Eme, Argahans Gaudaliandi, Erter Schelze Ukvinekides, the Shemagdis Mankanashi. Shemtro Rasa Chuachnis Kalbatuni Weba Tel of Shidres Mokta. Gata Sebam de Atizutita, Mary Margarita Shulimets, Clear Sesaubra, President Angush in Delisha, who dresses Telobisat with Robert Chaketes, Izulebit Gambio Bishenobashi. Interviews Dasulebit and Dako with Atsuchi, Matu Darcheni Kalbatuntan, Sami Adamiani Mivida, the territory is that of Evamoskova. Mary Margarita Shuma Uari Utraimoti with Rom, President and Shehudrasuda. Amisham that Helis Dasses that Izulebit Chasus Automakanashi. Akidaner Tertimisit with Tel Aviso de Suprosis Muadi. David Legashvili ego. Davdivar prezidentis administratsiashe sadgara, mara ver sheukhti. Mary Margarita Shuli, auto avariashi tragikula daupuli, 12 tsilis shvilis sakmis obiertur gamuzebas itkhovda. Es satiani izulebiti mgzavrobis shemdeg, Shuakhnis Khalbatuni, Tel Avivdan moshorebit, avtomankanidan chamosves. Mary Margarita Shuli, ertaderti ar aris, visats mgzavsi ram shemtkhva. 66 tsilis Tina Rabulaze sastikat semes marto imis gamo rom is prezidentan shekhvedra sheetsada. Shemtkhva Anakliashi chota khnis imokhta. Khalbatuni prezidentan shekhvedra soret imat ilas stilobda, sadats saakashvilis vertmkhreni unda damjdariqo. Rogorc tavadamobs es mtsteloba mas tsvira daujda. Კიდევ ერთი შემთხვევა რუსთავში მოხდა. 64 წლის თენგიზ გოგოლაძე ციხიდან დღეს გათავისუფლდა, სადაც ერთთვიანი საშელი მხოლოდ იმის გამო მოიხადა, რომ რუსთავში ჩასულ პრეზიდენტს, რომელიც გზების რეაბილიტაციაზე საუბრობდა, მიაძახა ასფალტი ჭამოთ. პატიმრობიდან გათავისუფლებული დღეს ჟურნალისტებთან ამ თემაზე საუბარს გაურბის. ეგრე ადვილად ვერ მიხვალ პრეზიდენტთან. Hamar metrevelii profesii turistii ada telavshi sakutari sanitaro ofisia. Denverში კინოთეატრზე თავდასხმას 14 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. დაჭრილია 50 შეარაღებული პირი ფილმის ჩვენებისას დარბაზში შეიჭრა. ცრემლსადენი გაზი გაუშვა და სროლა ატეხა. პოლიციის განცხადებით ეჭვმიტანილი უკვე დაკავებულია და მას წინააღმდეგობა არ გაუწევია. პოლიციამ შენობასთან ახლოს ავტომობილზე ასაფეთქებელი ნივთიერებაც აღმოაჩინა, თუმცა ჯერჯერობით უცნობია ეკუსნის თუ არა ავტომანქანა ეჭვმიტანის. Yeah, they said gas bombs. In a shakrable magazine, bombed by the rebels, Adam and Ida in a house. Romans all of them are told to throw a dice. Rats must have seen the leva. De facto, Tiani Karabakh's Republic's president, Archonovshi Mokhmedi, president, Bako Saakyani, leaders. Central Research and Commission's monitoring with Datulia Bulet and Abis Ormus the 50%, Akedan Saakyan, Mahmebi Samus that 50% in Miro. Archonovshi Samus that Tiata Samde Amovcheveli Monatile of the Karabakh's Archonovs, Opitia, Ribako, the Sartash or Sazuga do Bartnovs.
Burgasis terakti, șoedetis mokalake muatsqo, bulgareli samartal danculebis informatsii, 18 iulis aeroportan, 33 iulis alžiruli tsarmoshobis mehdi gezelma tavi aipetka. Adre is afganetshi ukanot shextsavis gamo 2 tsqlian sasjels Guantanamos tsixeshi ixtida. Burgasas aeroportis autobushi mokhtari afetkebis shedegat 7 adamiani daiqpa da 30 daiqra. Ჩვენ დავადგინეთ თავდამსხმელის ვინაობა, იმედი გვაქვს, მალე ჩატარდება ასაფეთქებელი ნივთიერებების ექსპერტიზა. Slovakia poliția Ucraina, Slovakia s-a zgârzit, 700 metri sigzis guirabi aghmoacina, guirabi gada satanat, orimteli 5 milion dolari de metri girebule, bis contrabandul cigaretei, rogam za debuli. Poliția arga moritshaus, guirabi ara legale, bis arge blobni. Magram zirtat, misa șuele, bis ara licenzirebuli importul cigaretei gada contat. Slovakurim haris ganthade, bis guirabi scasacelat, profesional, bis samto tehnologie, bis agamo enebuli, poliția mturtis plobele, bis dagava, ucrainul haris anertoglu, bis samșaue, bis zeldeba. Suzuki's Karhnis ertert-i manageri daiqupa Indoetshi Karhnis martvelebsa da mushebs shoris shetakebisas. Daqrilia ori iaponeli tanamshomeli kompaniis tsaromadgelebis gantskhadebit mushebi rkinis sagnebit iqven sheragebulni. Mat Karhnis ert pligels tsetsqli tsaugides. Daqabulia 90 musha. Suzuki's karkhanam, romelis Indoetshi udidesi avtomtsarmoebelia, produktsiis gamoshoba sheachera. Zarali dgheshi 12-16 million dollars sheadgens. Amareulobis shedegat kompaniis zaralma uqe 570 million dollars gadaaqarba. Batumi Shauzgush Jazzfestivals maspinzlobs uqve meotxe dghias zvispira khalakshi kartveli da utsxveli musikosebi koncertebs martaven. Tlevandeli festivali mobilurma bendma Menin Brassma Batumis bulvarshi kuchis tsarmodgenit gaxsna. Azze meti musikosis improvizebuli koncertebi kartveli maqulebitsvis 23 ivlisamde gagzeldeba. Batumis pirdaper etershi vtavt Jazzfestivalis shesxeb Tika Tsereteli saobrobs Tika. Ikini etershi ver khetav. Tika pirdaper etershi khar. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბათუმის კორტებზე, სადაც უკვე მეორე დღეა გადმოინაცვლა ფესტივალმა დღევანდელი კონცერტი. ბერკლის უნივერსიტეტის ქართულმა მოსწავლემ ბაჩამ დინარაშვილმა გახსნა ამერიკელ კოლეგებთან ერთად. დაუკარეს ჩვენი კომპოზიციები, რამოდენიმე სტანდარტი შევასრულეთ. Ჩემი კოლეგიდან, პერკლის კოლეჯიდან გამოვიდნენ მუსიკოსები, ჩემი ბენდის წევრები და ჩემი პროფესორი და ეს იყო მეორე კონცერტი ბათუმის შავი ზღვის ფესტივალზე. დღეს ბაჩასთან ერთად დავუკარე. ის შესანიშნავი მუსიკოსია. ნელ-ნელა შემოდის ჯაზის სამყაროში და წლების შემდეგ ბაჩას სახით საქართველოს ლეგენდარული მუსიკოსი ეყოლება. ბაჩამ დინარაშვილის შემდეგ სცენაზე მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო გიტარისტი ჯონ სკოფილდი წარსკა, სკოფილდის იმპროვიზებული კონცერტი ჰალო ბოდი ბენდთან ერთად ამ წუთებშიც მიმდინარეობს. იმპროვიზაციის გარეშე ჯაზი წარმოუდგენელია. ეს კი ძალიან დიდ სიმპათიას და მოწონებას იმსახურებს მაყურებლის მხრიდან. გამოვიდა ჯონ სკოფილდი, მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო გიტარისტი. შესანიშნავი ფესტივალია. Მე პირველად ვიღებ მონაწილეობას. საქართველოში საოცრად მუსიკალური საზოგადოებაა. DJ Logic-თან ერთად ყოველ დღე არაჩვეულებრივი ჯიმ სეიშენი გვაქვს სრული იმპროვიზაციით. დღესაც ყველას ვეპატიჟები კლუბ Take 5-ში. თანამ DJ Logic-ი ჯიმ სეიშენს გამართავს კლუბ Take 5-ში, მანამდე აქ ბათუმის კორტებზე ტინეჯერების საყვარელი პოპ მუსიკის ვარსკვლავი DJ Tabu გამართავს კონცერტს. ეს იქნება დისკოთეკა, მოგეხსენებათ ბათუმის ჯაზ ფესტივალი ყველა თაობისა და გემოვნების მაყურებლისთვის არის გაცვლილი ხვალ ფესტივალი. ისევ აქ ბათუმის კორტებზე გამართება, სადაც უკვე მონაწილეობას ჯულიარდის კონსერვატორიის ქართველი მოსწავლე დეკა გოჩიაშვილი მიიღებს. Მადლობა, ეს იყო თიკა წერეთელი და პირდაპირ ჩართვა ბათუმიდან. ისევ თბილისში უბრუნდებით ბოლოს გოგი ახალკაცი თავისი მატრიცით მთავარი თემებისა და სტუმრების შესახებ ისავადის საუბრებს. გოგი, საღამოშვიდობა. საღამოშვიდობის ენათია. დავიწყებთ კოალიცია ქართული ოსმების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის ახალი ინიციატივით, რომ მოგეხსენებათ ის მზად არის გადაიხადოს 10 მილიონი, გადარიცხოს ეს ფული იმ ანგარიზზე, რომელიც მას სასამართლო მიუთითა, თუკი ხელისუფლება თავისუფლად ამ ფულს სტიქიით დაზარალებულთა სასარგებლოდ გამოიყენებს. ბიძინა ივანიშვილის ამ განცხადებას უკვე მოყვა შეფასებები, როგორც მართველი პარ
პარტიის, ასევე დამოუკიდებელი ექსპერტების მხრიდან, რა ტიპის თამაშია ეს, თუ შეიძლება ესე ითქვას, კოალიციის წარმომადგენელი ვახტანგ ხმალაძე იქნება ჩვენი სტუმარი, გადაცემის შემდეგ ნაწილში კვლავ ვისაუბრებთ სტიქიაზე, უფრო ამჟამად მისი პრევენციის და თავიდან აცილების თვალსაზრისით, რამდენად შესაძლებელია ადამიანმა წინააღმდეგობა გაუწიოს ბუნებრივ კატაკლიზმებს. Expertii stichiuri usă obțiobii bisarcitheb și profesorii Coca Beradze i chemă ce este numai de matrisis pe examen ați lăși vii sau brept în angarize romelis trebuie să arătă și urisul cam girul alubă sacar tot în țar modgine sau barie heba să abiu ugetul sac srebi să arcem nu miznebit harjuis sacitx. Ce este numai de am organizațiis analiticosi Mihail Cucala. Madlobă de țarmate, abia holgatis matrița, halion bis deasul lebi stanave gava etersi. Când nu curăbdit metri, ar trebui să adze, natia la deșul tenertat meu, orșabatam de gem și pe obisnahamțe.